მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტარო სარხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირდეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა 30 დღის პროგნოზი. 30 დღის, მომდევნო 30 დღის პროგნოზი. როგორი იქნება 30 დღე? ფაქტიურად 1 თვე, ხო? Ნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს ამ 30 დღეს ტარო რაიდერი. თქვენ წინაშია ტარო რაიდერი. Და ნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს 30 დღეს ზოგადად. Მოდით ლენორმან შევეკითხოთ ეს. ზოგადად როგორ ხედავს და დანარჩენი რაიდერით გავიგოთ. Როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული 30 დღეს ზოგადად თქვენ ცხოვრებაში? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის მომდევნო 30 დღეს? Informații sizustis garantiaze tavs ver davdeb, randomatat es aris sajaro gashla. Darchit videos bolonde da tkven titon mihvdebit romeli informatsia miesadageba qvelaze metat tkvens arsebul situatsias da. Ai es aris rezonireba. Როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის მომდევნო 30 დღეს? ვნახოთ აბა. აბა ყურადღებით. ყურადღებით. 30 დღეს როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის? 30 დღე. 30 დღე. მშვიდობიანი, წარმატებული, ბედნიერი. Ai ესეთი პროგნოზი გვითხრა ჩვენ, მოგვაწოდა ლენორმანმა პირველი ვარიანტისთვის. Კარგით, ახლა განვაგრძოთ რაიდერით. Მომდევნო 30 დღე. როგორი იქნება თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის? პირველი 10 დღე. Მეორე 10 დღე. მესამე 10 დღე. 20-დან 30-მდე. პირველიდან 10-ის ჩათვლით, 10-დან 20-ის ჩათვლით და 20-დან 30-ის ჩათვლით. მთლიანად 30 დღე გამოვიდა. ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ 30 დღის პროგნოზზე. პირველი 10 დღე თქვენ ცხოვრებაში პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის. Საუბარი არის მამაკაცზე თქვენ ცხოვრებაში და ეს მამაკაცი არის თქვენ ცხოვრებაში შემოსული როგორც გართობის მიზნით, როგორც საყვარლის სტატუსი. Ძალიან მომხიბლავი, ძალიან. Და ადვილად შეიძლება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან და ფრთხილად იყავით. Აბა ვნახოთ კიდევ პირველი 10 დღე თქვენ ცხოვრებაში. პირველი 10 დღე. Პირველი 10 დღე არის დაკავშირებული ამ მამაკაცთან მიმართებაში, თქვენი სევდა, რომ დარწმუნებული ხართ, რომ ის აღარ დაბრუნდება და თქვენი მარტო ყოფნა, საკუთარ თავთან ჩაკეტილობა, ფინანსურად უზრუნველყოფილი ხართ, ფინანსურად კარგი მდგომარეობა გაქვთ, მაგრამ რაც თქვენ გაწუხებთ, არის თქვენი მარტოობა, აი ამ მამაკაცის გარეშე, რასაც ძალიან განიცდით. Კიდევ შეგახსენებთ, ეს მამაკაცი ზოგადად მექალთანია და ხშირ შემთხვევაში ასეთი მამაკაცი ძალიან ადვილად ანებებს ქალბატონს თავს. Თუ თქვათ რამე არ მოეწონა, ან თუ აი ამ ურთიერთობამ რაღაცა საშიშროება შეუქმნა მის პირად საკითხებს. Ძალიან აი ესეთი ეგოისტი ადამიანია ეს. საკუთარი ინტერესებით მოქმედებს. Მეორე.
ათიდან 20 დღემდე. 10-დან 20 დღემდე. აბა ვნახოთ. ეს არის კონფლიქტის სიტუაციიდან გასვლა. სიფრთხილე, კონფლიქტის სიტუაციიდან გასვლა. აბა ვნახოთ. ესეც ასევე მამაკაცს ეხება. თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა უკვე მეორე მამაკაცი, რომელიც არის, ეხლაც არის და აი ეს პირველი სიტუაცია პირდაპირ მოქმედებს აი ამ მეორე სიტუაციაზე. როგორც ვხედავ, ეს თვე თქვენ ცხოვრებაში პირველი ვარიანტისთვის არის ძალიან ისეთი კონფლიქტური სიტუაციები, რაც დაკავშირებულია პირად ურთიერთობებთან. პირველი მამაკაცი, რომელსაც შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში უკაცრავ, თქვენ ცხოვრებაში უსიამოვნება, დარდი, დეპრესია, ფიქრები, და მეორე მამაკაცი, რომელიც პირდაპირ საწინააღმდეგოა აი ამ სიტუაციის და გიპირისპირდებათ მთელი, როგორ გითხრათ, ეს სავარაუდოდ მე მგონი უკვე თქვენი მეუღლეა, იმიტომ რომ აქ ჩანს უკვე კანონიერი ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში. მესამე, ესე იგი 20-დან 30 რიცხვამდე, 20-დან 30 რიცხვამდე დიდი სიფრთხილე გმართებთ, შემოკარგო რომ გაატაროთ ეს 10 დღე, თვის ბოლო 10 დღე ძალიან ფრთხილად. კონფლიქტური სიტუაციებით იწყება ეს თვე და არა მარტო თვის დასაწყისი, ეს უკვე დაწყებულია ეს კონფლიქტი. ეს სიტუაციები უკვე დაწყებულია და შესაბამისად ამას მოყვება ეს კონფლიქტი. მესამე დეკადა, 10 დღე. აბა ვნახოთ, 10 დღე. ათი დღე, როცა დიდი ალბათობით აი ამ მამაკაცის დაბრუნებას მიანიშნებს და ხელახლა იწყება თქვენ ცხოვრებაში უსიამოვნება, თქვენი სულელური ნაბიჯები და ისევ მიღება აი ამ პიროვნების თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში შემოდის მამაკაცი, სავარაუდოდ აი ეს პირველი, ვიზედაც იყო საუბარი, ვისაც თქვენ ცხოვრებაში შემოაქვს დარდი, დეპრესია, ნერვიულობა. დიდი ალბათობით თვის ბოლოს გიბრუნდებათ აი ეს პიროვნება. და ისევ თქვენი წინდა უხედავი ნაბიჯების გადადგმა ჩანს. ასე რომ ეს არის პირველი ვარიანტისთვის აი ეს გაშლა და ეხლა რჩება, რას გირჩევთ თქვენ ტარო რაიდერი ამ პიროვნების მიმართ, რას გირჩევთ? მინდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება თქვენთვის ფრიად სახიფათოა და არასასურველი. თუ თქვენ არ გინდათ, რომ რაღაცა პრობლემების წინაშე დადგეთ, ოჯახური პრობლემების წინაშე, მაშინ უნდა შეიკავოთ თავი ამ ურთიერთობაზე, იმიტომ რომ აქ გამოჩნდა აი ესეთი დემონი, უარყოფითი ენერგიების მომასწავებელი არკანი, რომელიც მიგანიშნებთ, პირდაპირ მიგანიშნებთ, რომ აი ამ ცეცხლთან თამაში არ გამოგადგებათ. აბა ვნახოთ ტაროს რჩევა თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. აი აქაც გამოჩნდა თქვენი ფაქტიურად ავადმყოფური მდგომარეობა და ბედის ბორბალი აი ამ ძიმი არკანის გვერდით სავარაუდოდ უკან ტრიალებს. ნუ მისცემთ აი ამ დემონს, რომ დაიკმაყოფილოს თავისი ზაკვრული ზრახვები თქვენ ცხოვრებაში და თქვენ დაგაზარალოთ. ნუ მისცემთ ამის უფლებას. ანუ იმის ითქმა მინდა, რომ დემონური გრძნობების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით და თქვენ დგავთ ძალიან
ძალიან ბავშვობ, ძალიან წინ დაუხედავ ნაბიჯებს. Ეს არის გაფრთხილება პირველი ვარიანტისთვის, რომელიც იმყოფება ურთიერთობაში, აი ასეთ ძალიან მაცდურ მამაკაცთან. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი, თვის პროგნოზი, 30 თვის პროგნოზი. Modit nahot shevekit hot Lenormand shel, rogor khedavs meore variantistvis Lenormani, rogor khedavs meore variantistvis Lenormani teltves, rogor khedavs, aba zogadat meore variantistvis. Gamoitseret taros arxi, rom ar gamokshet ai iseti tematuri gashlebi. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ანუ პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Მეორე ვარიანტისთვის. Თელ თვეს როგორ ხედავს ლენორმანი თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის? Თელ თვეს ეს არის წარმატებული. წარმატებული არკანი. Хом, დამავიწყდა პირველ ვარიანტში ლენორმანისგან ამოვიდა ძალიან ისეთი მშვიდობიანი და ბედნიერი არკანი. Მიუხედავად იმისა, რომ ტარო რაიდერისგან ამოვიდა აი ესეთი ძალიან დაძაბული, ძალიან ემოციური, დეპრესიული სიტუაცია, თქვენსკენ, თქვენ მხარეს სამყარო არის ძალიან მშვიდობიანად, ძალიან მშვიდად, როგორ გითხრათ, აი გვერდით დგას თქვენთან, აი ამ განსაცდელში იქ გამოჩნდა დემონიც, იქ გამოჩნდა თქვენი სუსტი ნებისყოფა, მაგრამ ნუ დაგავიწყდებათ, სამყარო არის თქვენს გვერდით და თუ თქვენს თავს აიყვანთ ხელში გესმით, აი როგორ გითხრათ ახლა, თუ მოუხმობთ ნებისყოფას, გონიერებას და თუ არ გადადგავთ თქვენ ძალიან მიამიტ ნაბიჯებს, აი ეს ლენორმანის პასუხი ზოგადად მთელი თვის პროგნოზზე, პირველი ვარიანტისთვის ვამბობ ახლა, პირველი ვარიანტისთვის, ესე იგი სამყარო გეხმარებათ, გვერდით გიდგათ, მარტო სამყაროს დადგომაც არ არის ხო, გესმით, თქვენს თქვენს უნდა გადადგათ ძალიან სწორი ნაბიჯები. Რაც შეეხება მეორე ვარიანტს, არის ესეთი წარმატება, ბედნიერება და მშვიდობიანობა. აბა ვნახოთ ახლა ტარო რაიდერისგან პასუხი, როგორ იქნება 30 დღის პროგნოზი. 30 დღის პროგნოზი. Პირველი 10 დღე, პირველი და ნათამდე. 10-დან 20-მდე, 20-დან 30-მდე. Პირველი 10 დღე. Პირველი 10 დღე. Პირველი 10 დღე. თქვენ უნდებით პირველ 10 დღეს რაღაცა ფიქრს. გადადგათ თუ არა ნაბიჯი, გადგათ ესე გააკეთოთ თუ არა, ისე გააკეთოთ თუ არა, არჩევანს ვერ აკეთებთ. A principiu, არჩევანი გაკეთებული გავთ და ხედავთ ყველაფერს, რაც უნდა, სადაც გიწევთ თქვენ დაუშვათ ფეხის ნაბიჯის გადადგმის მერე ოფნა. Ეს იცით ყველაფერი. Მაგრამ აი იმ სიტუაციაში შესვლა, აი იმ რაღაცა დასახული სიტუაციაში შესვლა, ხო? Რაღაც ვერ ბედავთ. Რატომ ვერ ბედავთ, იცით? Მწარე გამოცდილება გაქვთ თქვენ რაღაც სხვა მიმართულებით და აი ამ შემთხვევაში კი რაღაც დიდ სიფრთხილეს იჩენთ. Ნუ გეშინიათ შემოკარგო, ნუ გეშინიათ, აქ თითქმის უკვე სათქვენოთ არის საქმე, სათქვენოთ და გაბედეთ, გაბედეთ და გადადგით ნაბიჯი. თქვენი მიზნები ნახევარზე მეტი უკვე მიღწეულია. Ეს არ ვიცი, რაღაც ურთიერთობა თუ საქმიანობა, ყოველ შემთხვევაში, აი ნახეთ, ძალიან უნდობლად გახართ, ეს საქმე უკვე ნახევარზე მეტია, თქვენს მიერ არის უკვე გაკეთებული, ჩადებული კარგი საფუძველი და შეგიძლიათ თამამად გადადგათ ნაბიჯი. Ამის საფუძველს მაძლევს აი ესეც. ესეც გვერდით უდევს, აი ამ არკანის გვერდით დევს და ესეც არის ნიშანი გამარჯვების.
Da, იცით რა არის, ძალიან სწრაფად მიდის მოვლენები თქვენ ცხოვრებაში, აი ამასთან დაკავშირებით, ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვენ გაქვთ დაცვა აგრეთვე, დაცვა ძალიან ენერგეტიკული, ძალიან ძლიერი დაცვა. Da, nu geșiniat, capetulat, gadat, cât n-a vicevit. Mesami arcani, ia ce e, ba, amastan, es, amaze, ucve, ori azri sarar se vop, sakutari tavis, sakutari tavși, dar sunt unobuli hart, da, tkven še, tkven plopt, kesmit, ai ovela nair perketeps, da, ai și șebi, usapuțlua, usapuțlua, imokmetet, tavis uplate tamamat. Es aris meore variant is, asegi, 30 დღის პროგნოზის პირველი დეკადა, 30 დღის პირველი დეკადა, პირველიდან 10 რიცხვამდე. 10-დან 20 რიცხვამდე. 10-დან 20 რიცხვამდე. აბა ვნახოთ, 10-დან 20 რიცხვამდე. Ამ პერიოდშიც მოგიწევთ, ესე იგი, კმაყოფილება ჩანს, თქვენი კმაყოფილება ჩანს და ესე იგი, რა შედეგსაც ელოდებით ხო აი იმ შედეგისთვის გიწევთ თქვენ რაღაც ენერგიების გაღება. შრომა. რაღაც ნაბიჯების გადადგმა. აი აქ ჩანს რაღაც ესეთი დასაწყისი. Mi-a gătit რომ am situația și cu ai sădat ჩანს თქვენი ძალის ხმევა, იმისათვის რომ მიაღწიოთ რაღაცა გამარჯვებას, ჩანს თქვენი ემოციური გამოფიტვა. Თითქოს უკვე დაღლილი ხართ აი ამ ყველაფრისგან, დაღლილი. Ვნახოთ აბა მე 15, არა 20-დან 30 რიცხვამდე, 20-დან 30 რიცხვამდე აქ ჩანს აი ესეთი შეხვედრა. Ურთიერთობის დასაწყისი, ან შეიძლება განახლება ურთიერთობის. Ურთიერთობის განახლება ჩემო კარგო, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგეს, ეს პიროვნება ამოხრუჭებს, თუ როგორ გითხრათ, ძალიან ნელა იქცება, არ ჩქარობს, უფრო გაკვირდება, სიტუაციას აკვირდება. Ეს პიროვნება უფრო კარიერისტი პიროვნება, ვიდრე თქვა აინტერესებს თავისი პირადი ცხოვრება. Უფრო კარიერისტი პიროვნება მამაკაცი, რომელიც უფრო ფულის გამომუშავებაზე ფიქრობს. Აი ეს არის მისი ინტერესი. Და აბა რისი თქმა უნდა მესამე არკანს თვის ბოლო დეკადაში 20-დან 30 რიცხვამდე. Დაფარულია ინფორმაცია. Ხო. Თვის ბოლო რიცხვში დიდი ალბათობით გამოჩნდება, როგორც გითხარით, ან განახლებული ურთიერთობა, ან გამოჩნდება პიროვნება, ახალი ურთიერთობის დასაწყისი. Მაგრამ ეს ურთიერთობა დიდხანს ვერ გასტანს შემოკარგო, ამიტომ თუ თქვათ რამე მოხდა დაშორება და რაღაცა, გული არ გეტკინოთ და დეპრესიაში არ ჩავარდეთ. Ai ესეთი იყო ორი ვარიანტის პროგნოზი მთელი თვის 30 დღის დღეების მიხედვით, დეკადების მიხედვით. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ესა ვიდეოს ქვემოთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. Video აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით 30 დღის პროგნოზი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და აქვე შეგახსენოთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში მომწერეთ, დამირეკეთ და ვთქვათ დრო, საათი, წინასწარ თქვენს მიერ მომზადებულ შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტაროს კარტი, შესაბამისი ცხრილით, შესაბამისი სქემით და თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს, კონკრეტულ პასუხებს იმ შეკითხვებზე. Აი ასეთნაირად ჩვენი საუბარი მივიდა დასასრულამდე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი
30 დღე ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში. Სურველების ასრულების თვე. მომავალ შეხვედრამდე.